მიყურე და მოეწონა თამაში და მე მიყვა და მიყვარა. მე არ უშლიდი არაფერი, დადიოდა სტადიონზე, ვარჯიშობდა ყველაფერი და გამოვიდა кай ფეხბურთელი. არანაირი წნაღო არ ქონია. ყველა მეუნებოდა, კარგად თამაშობ შენი გოგო და მეც მიხარდა რა. როდესაც ოჯახში ვთქვი, რომ მე მინდოდა ფეხბურთის თამაში და მე წყოდა გუნდშიც ყოფილიყავი, ოჯახისგან არანაირი უარყოფითი არაფერი არ წამოსულა პირიქით. უფრო დადებითად შეხვდნენ ამ ყველაფერს და დიდი სურვილი გამოთქვეს იმისა, რომ შეიძლება სხვადასხვა საჭირო ნივთები ან რესურსები, რაც საჭირო იყო ფეხბურთის თამაშისთვის. თავიდან დავიწყე, ვერ ვიტყვი, რომ საუკეთესო თამაშობდი ფეხბურთს ან კარგად თამაშობდი. დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, მიიღე განვითარება, მაგრამ ამ პერიოდში, როდესაც ვერ თამაშობდი კარგად ფეხბურთს, ბიჭებისგან იყო უარყოფითი დამოკიდებულება, რომ გოგოს ფეხბურთი არ უნდა თამაშობდეს გოგო ფეხბურთს და არც გუნდში ვიმატებდნენ ხოლმე და ანუ ასე ვთქვა, გარიყულები ვიყავით, თუმცა მე შემდეგ, როდესაც წამოვიზარდეთ უფრო მეტად, განვითარდით ამ სფეროში, ჩემი გამოცდებიდან პირადად ვიცი და განვიცდია ის, რომ ბიჭები უფრო დადებითად განეწყვნენ შემდეგ, როდესაც დაინახეს, რომ ქალ სპორტი, კონკრეტულად ფეხბურთის თამაში შეუძლია. არ იყო ესეთი სიტუაცია, რომ ვიღაცის ნათქვამს ჩემთვის რაღაც მოტივაცია დაეკარგა. პირიქით ვცდილობ, რომ უფრო მეტად განვითარდე და მივახცე ამ სფეროში წარმატებას. ჩემყარებებისთანავე ვთამაშობ ამ გუნდში. ხოლო რაც შეეხება სკოლაშიც ამ დავიწყებდი თამაშს, სახლში ერთობოდით ხოლმე და ვთამაშობდით და ამიტომ გადავწყვიტე, რომ სკოლის გუნდშიც მეთამაშე. წინაღობა ჩემთვის არანაირი არ ყოფილა, მაგრამ იყო რაღაცა ეგეთი ხედვები, ოღონდ უფრო ბებია ბაბუისაგან, რომ გოგო ხარ და რა გინდა ფეხბურთში. მაგრამ ოჯახიდან, ანუ სახლში დედა და მამა მყავს, მხოლოდ მაგათიდან არ ყოფილა ეგეთი რაღაც. თავიდან როდესაც ფეხბურთის თამაშს ვიწყებდით, ბიჭებსაც არც ერთი წარმატება აქვს ჩვენ ადიგენში და გოგებსაც რაღაცა ისე უყურებდნენ, რომ თქვენ რა უნდა ითამაშოთ, ბიჭები ვერ თამაშობენო. მაგრამ ეს ყველაფერი დავძლეთ და ვითამაშეთ და მოვიგეთ კიდევაც. ჯერ ერთი წაგებაც არა გვაქვს მასტერ ლიგის 7-7-ზე და მაშინ რო იყო, რომ მამები თუნდაც უშლიდნენ შვილებს, რომ არ ეთამაშოთ ფეხბურთი, ეხლა ყველანაირად ხელს უწყობენ და ისეთ შემოხვდრიან ხოლმე, აი როდესაც აქ მამაშვილი გაივლის და რაღაცა, შენც თუ გინდა მამა შედი და ითამაშე გოგონებთან ერთად. რაღაცა ესეთ დამოკიდებულება აქვს ეხლა. ერთ-ერთი ცოცხალი მაგალითი ვარ ჩვენც იმისა, რომ გოგოებს დასახული მიზნების მიღწევაში არ გვიშლის ხელს ის, რომ გოგოები ვართ და რაღაცა არ შეგვიძლია. ამიტომ ჩემი აზრით ჯობია, რომ თავიანთი მიზნებისაკენ მუდამ წინ მიიწიოთ.